Dubaiში დაგეგმილი კლიმატის კონფერენციის პრეზიდენტი სულთან ალ-ჯაბერი ბრალდებებში გაეხვა. Იგი ასევე არაბთა გაერთიანებული საამიროების ნავთობის გიგანტი კომპანია ადნოკის თავმჯდომარეა. Საზოგადოება, რომელიც გაეცნო გასაჯაროებულ დოკუმენტებს, ფიქრობს, რომ ალ-ჯაბერს ამ კონფერენციის მთავარი განსახილველი თემები საერთოდ არ აინტერესებს და მისი მიზანი ქვეყნებთან მოლაპარაკება და ნავთობისა და გაზის ექსპორტის გაზრდა. Irlandiis qopili prezidenti da gaeros tsarmomadgeneli Mary Robinsoni sheshpotebas gamokhatavs shekhnili vitarebastan dakavshirebit. Klimatis konferentsiis irglub gamitarebuli movlenebi zalyan shemashpotebelia. Am konferentsiida rat sheizleba bevri kargi idea da gadaqvetileba unda miviqot. Akhla namdulad ar aris dro imistvis rom vigatsebma tavianti piradi sakmeebis mogvarebas sadon am samitit. Კრიტიკოსების თქმით, დრო აღარ ითმეს. Ლიდერებმა უნდა შეწყვიტონ არაფრის მომცემი საუბარი და დაიწყონ რეალური მოქმედება. Მსოფლიო ლიდერებმა დროულად უნდა იმოქმედონ, რათა გლობალური ტემპერატურა დასტაბილურდეს. დაიცავით ადამიანები კლიმატური ქაოსისგან. Თავად დუბაის კლიმატის კონფერენციის გუნდმა უარყო ყველა ბრალდება, რომელიც სულთან ალ-ჯაბერის მიმართ გამოითქვა. Gaeros ყოველწლიური კლიმატის კონფერენცია დუბაიში 30 ნოემბერს დაიწყება და 12 დეკემბრამდე გაგრძელდება. 2023 წლის კლიმატის კონფერენციას 70.000 დელეგატი დაესწრება. Მათ შორის იქნებიან მსოფლიო ლიდერები, მინისტრები და ოფიციალური პირები მსოფლიოს ყველა ქვეყნიდან.